ჩვენთან ეთერში სტუმრად იმყოფება ბატონი ლევან კალანდაძე, რომელიც არის კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელის უფროსის მოადგილე და ეკონომიკის ექსპერტი და მედიისთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, რომელიც რა დროსაც არ უნდა დავრეკოთ, ყოველთვის ხაზია და არასოდეს არ ეზარება განმარტებების გაკეთება. ბატონ ლევან, აი ხა ჩვენ მოусმინეთ რა ხდება, ყველა ქვეყანა ევროპაც, ამერიკაც, ცენტრალური აზიაც უდგება თავისებურად COVID-19-ის საშიშროებას. ზოგი თვლის, რომ ეკონომიკის დაზარალება სჯობია შეზღუდოს სხვა მოვლენები ქვეყანაში და სხვა მეთოდებით ებრძოლოს საშიშ ვირუსს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორი ნაბიჯები გადადგა ხელისუფლებამ ამ მიმართულებით და როგორია ზოგადად მსოფლიოს ხედვა ეკონომიკის გაჩერებასთან დაკავშირებით? რა ჯობს ამ შემთხვევაში? ბუნებრივია მთავარი აქცენტი და მთავარი ღირებულება ზოგადად მთელს სამყაროში არის ადამიანი. შესაბამისად, ეკონომიკაც, სოციალური პოლიტიკაც, ეკონომიკური ეფექტიანობა, სოციალური პოლიტიკის ეფექტიანობა ყველაფერი არის ისევ და ისევ ხალხის საჭიროებებიდან, ხალხის სამსახურში ჩამდგარი და აქედან გამომდინარე, როცა ვსაუბრობთ საქართველოში ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე, სწორედ ადამიანიდან, თითოეული ოჯახის კეთილდღეობიდან უნდა ამოდიოდეთ. ბუნებრივია, ეკონომიკური მდგენელი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეკონომიკა საბოლოო ჯამში განაპირობებს გრძელვადიან პერსპექტივაში ადამიანების კეთილდღეობას, ოჯახების კეთილდღეობას, მაგრამ ერთია, ადამიანების და ოჯახების კეთილდღეობამდე ეს ადამიანები ჩვენ უნდა გადავარჩინოთ. დღეს აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაციაა, აბსოლუტურად სხვა მიდგომები ჩამოყალიბებული, სხვა პრიორიტეტებია დასახული და ბუნებრივია მთავარი აქცენტი უნდა იყოს ადამიანი და აქედან გამომდინარე უკვე შემდგომ ეკონომიკური ასე ვთქვათ პოლიტიკის ეფექტიანობა, სპეციალური რეჟიმები, ეკონომიკის მიმართულებით, სპეციალური ამახალისებელი ღონისძიებები და ასე შემდეგ. როცა ხელისუფლება იღებდა გადაწყვეტილებებს, აყალიბებდა სამოქმედო გეგმას, სწორედ ეს პრინციპი, ეს კონცეფტი იყო მთავარი ამოსავალი წერტილი ეკონომიკის გაჩერებასა და საკუთარი მოქალაქეების სიცოცხლეს შორის, ბატონ ლევან. ეკონომიკის გაჩერება არა. მე მაინც მგონია, რომ ხელისუფლებამ, მე მაინც ასეთ შეფასებას მივცემ, რომ ხელისუფლებამ გადადგა გარკვეული ღონისძიებები, რომელიც და გარკვეული ნაბიჯები, რომელმაც საშუალება მოგვცა გარკვეული შემაფერხებელი ღონისძიებების გამოყენებით, გარკვეული ბლოკირება მოგვეხდინა. დაეზღვია ბიზნეს სექტორი გარკვეული ბლოკირება მოგვეხდინა თავად ავადობის გავრცელების. გარკვეული იზოლაციაში მოგვექცია ის ადამიანები, რომლებიც გარკვეული რისკის მატარებელი შეიძლება ყოფილიყო და ამავდროულად დაიწყო მცირედი ინექციები იმ მიმართულებით, რაც უკავშირდებოდა ყველაზე მოწყვლადი, ყველაზე მაღალი რისკის ბიზნეს ჯგუფებისთვის დახმარება. პირველი ეტაპი, აი შეგახსენებთ, პირველი ეტაპი იყო იმ ბიზნესებზე მხარდაჭერა და იმ ბიზნესებისთვის გადარჩენისთვის აუცილებელი პირობების შექმნა, რომელიც დაკავშირებული იყო ტურიზმის სექტორი, სასტუმროების თემა და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ ველით ახლა უკვე მთავარ კონცეპტუალურ დოკუმენტს, რომელიც განსაზღვრავს უახლოეს პერიოდში საქართველოს ხელისუფლების და მთელი საზოგადოების სტიმულირების გეგმაზე. ინაკეთებს ამას ბატონო. როდისთვის იქნება და რაზე არის გათვლილი თუ იცით? სტიმულირების გეგმა იქნება ძალიან მალე, ამაზე მუშაობს პრაქტიკულად ყველა ეკონომიკური და არამხოლოდ ეკონომიკური გარკვეული უსაფრთხოების კომპონენტების გათვალისწინებით. პრემიერის გუნდი ამას წარმოადგენს უახლოეს პერიოდში და ეს არ იქნება უკვე რომელიმე კონკრეტული ბიზნესის სტიმულირებაზე. ეს იქნება საბოლოო ჯამში უკვე კონცეპტუალური დოკუმენტი, პოლიტიკური ხედვა, თავისი ეკონომიკური გაშლებით, ეკონომიკური სიღრმებით, რომელიც შეეხება აბსოლუტურად ყველას.
თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ ოჯახს, ყველა სახის ბიზნესს და ამ დოკუმენტში, ამ პოლიტიკურ დოკუმენტში პრაქტიკულად გამოჩნდება თქვენი ხედვა როგორია, ბატონ ლევან? აი თქვენი ხედვა როგორია? ამ შემთხვევაში რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ? ძალიან მიჭირს და მიმძიმს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ რაღაცა კლასიკური ეკონომიკური მოდელებისაგან განსხვავებული მიდგომები ყალიბდება. დღეს ჩვენ გვჭირდება გარკვეული პერიოდი, მე არ ვიცი ეს დოკუმენტი ზოგადად რამდენი თვიანი პერიოდი იქნება, თუმცა ჩვენ დაახლოებით წლის ბოლომდე გვჭირდება განსაკუთრებული მიდგომები ეკონომიკასთან დაკავშირებით. ის რომ ჩვენ უნდა მოვიგოთ დრო, მოდით ასე ვთქვათ. ჩვენ უნდა მოვიგოთ დრო ერთის მხრივ ამ მოგების პერიოდში, ამ დროის პერიოდში ჩვენ უნდა შევძლოთ მოდი გულწრფელები ვიყოთ, მინიმალურ დონეზე უნდა შევინარჩუნოთ ის სტანდარტი, რომელიც უზრუნველყოფს ბიზნესის სიცოცხლის უნარიანობის ციკლის დაცვას, დასაქმებულების შემოსავლების დაზღვევას. ძალიან სწორი შეფასება. გადაჭარბებულად და ასე ვთქვათ, ილუზიებში არ უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ დანაკლისები და დანაკარგები რა თქმა უნდა იქნება. ბუნებრივია, გვექნება დანაკარგები. ბევრი ადამიანი უკვე დაზარავდა კიდეც. ბევრი დავზარავდებით. კი ბატონო. სავარაუდოდ, მაგრამ ერთია, ხელისუფლებას მოუწევს აი იმ ოქროს შუალედის მოძებნა, რომელიც ადამიანების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის გადარჩენასა და ეკონომიკის რაღაც დონეზე შენარჩუნებას უკავშირდება. ამ თვალსაზრისით, აი ყველაზე ოპტიმალური, ყველაზე რაციონალური და პრაგმატული შუალედის მოძებნა და მერე ამის განხორციელება და იმპლემენტაცია საბოლოო ჯამში იქნება ხელისუფლების გონიერების და ეფექტიანების. ჩვენ პროდიუსერი მატყობინებს, რომ ხაზზეა უკვე შოთა რეხვიაშვილი, გახლავთ ქვემო ქართლის გუბერნატორი, ის იმყოფება საკარანტინო სივრცის მიმდებარე ტერიტორიაზე, მოვუსმინოთ და გავაგრძელოთ საკმაოდ საინტერესო საუბარი გველის წინ. ბატონ შოთა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. მოკლედ, სანამ მიმოვიხილავთ თუ რა ხდება ჩაკეტილ სივრცეებში, ბოლნისსა და მარნეულში, მე მინდა ერთი კითხვა დაგისვათ. როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი, მარნეულის ცენტრში შეიკრიბა ადამიანთა ჯგუფი, ასე ვთქვათ, არ იყო დაცული მათ შორის ფიზიკური დისტანცია და როგორც ჩემთვის ცნობილია, ისინი აპროტესტებდნენ იმას, რომ არ რიგდება მათთვის სურსათი, პირბადეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ისინი ისევე როგორც ზუგდიდში წაქეზებულები იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან. მე არ ვიცი რამდენად სწორედ ვამბობ ახლა ამას და მინდა რომ თქვენ დამიდასტუროთ. მე როგორც ვიცი, ეს არის აზად ქერიმოვი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, რომელიც კურატორობდა მთელ ამბავს. ჩვენ შეგვიძლია კადრებიც კი ვნახოთ თუ რა ხდებოდა მარნეულის ცენტრში და შევაფასოთ შემდეგ სიტუაცია. აი ეს არის დიახ, მცირედ შესწორებას დიახ, გისმენთ. ისმის. მცირედ შესწორებას გავაკეთებ, მცირედ კორექტირებას. დიახ. ეს იყო ზემო ყულარში, მარნეულის მუნიციპალიტეტის ზემო ყულარში, გუშინ და ეს იყო აი ამ პიროვნებისგან აზად ქერიმოვისგან, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლისგან დაგეგმილი გარკვეული აქცია, რაც ეფუძნებოდა ყალბ არასწორ ინფორმაციას, დეზინფორმაციას. ამ სოფელში და ზოგადად ყველგან მოწყვლად ჯგუფებთან ამ დღეების მანძილზე ჩვენ ძალიან ინტენსიურად შევდივართ და აუცილებელი პირველადი მოთხოვნილების პროდუქტები შეგვაქვს მათთან, ვისაც უპირველეს ყოვლისა ეს საჭიროება აქვს. ამ სოფელშიც დაახლოებით 50 ოჯახი იყო ესეთი, ვისაც დაურიგდათ შესაბამისი სანოვაგე, მაგრამ ამ ბატონმა შემდეგ უკვე გავრცელა ესეთი ინფორმაცია, თითქოს ამ სანოვაგესთან ერთად რიგდებოდა 50 ლარი თითოეულ ოჯახზე, რაც არ მიუღიათ და მიიღო სოფლის რწმუნებულის ნათესაობამ, რაც არის მტკნარი სიცრუე და ცოტა უზნეო სიცრუე. აი ამან გამოიწვია გარკვეული უკმაყოფილება სოფელში და ეს იყო წმინდად პარტიული იაფფასიანი აქცია, რომელიც აი ამ საგანგებო მდგომარეობებში მიუღებელია
და ხელს უშლის ნორმალურ საქმიანობას ყველა უწყების და ყველა დონის რგოლის ვინც დღედაღამ აქ საქმიანობს იმისთვის რომ რაიმე კრიზისი არ იყოს. დღესაც მერის მოედანზე მოვიდნენ ადამიანები დაახლოებით 30-დან 40 ადამიანი რაოდენობით, რომლებმაც თქვეს რომ ჭირდებოდათ და ქონდათ საჭიროებები სხვადასხვა, მაგრამ ესენი იყვნენ, მათ შორის იყვნენ ხალხი, ვინც ზუსტად აი ესეთივე დახმარებაც მიიღეს და ესეც მართული პროცესი იყო. გადაუჭარბებლად, იმიტომ რომ მოსულისთანავე გაჩნდა იქ ერთ-ერთი ჟურნალისტი, რომელსაც არანაირი ლოგო არ ქონდა, მობილურით იღებდა, მაგრამ ვიცი რომ არის ჟურნალისტი და გაბრწყინებული თვალებით იღებდა იქ მესიჯებს, როგორ კარგად იქცეოდნენ მისი დარიგებული ხალხი. იყო კითხვები რომ გაძვირდა პროდუქტი, პირადად მე მქონდა ურთიერთობა ადამიანთან, რომელიც ამბობდა რომ გაძვირდა შაქარი. როდესაც მე უხსნი რომ არ გაძვირდა და არის ისევ ლარი და 79 თეთრი, არა შაქარი არ გაძვირდა, მაგრამ გაძვირდა ფქვილი. როცა ვეუბნები რომ ფქვილი ერთი ტომარა ისევ 50 ლარი ღირს, არა ფქვილი არ გაძვირდა, გაძვირდა კარაქი და ასე შემდეგ. ანუ მე ესეთი შეჯამება მინდა გარკვეულად ამ მოვლენების გავაკეთო, რომ სამწუხაროდ არიან ოპოზიციური პარტიები, რამდენი ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ერთი ძალიან გამოკვეთილად, რომლის გეგმაშიც და სქემაშიც არ მიმდინარეობს და არ ვითარდება პროცესები მარნეულში და ბოლნისში ისე, როგორც მათ დაგეგმილი აქვთ. არ არის კრიზისები, რომელსაც ისინი ძალიან ელიან, არ არის უმართავი პროცესები, არ არის გავრცელება ისეთი რომ სავალალო შედეგებით დასრულდეს და სამწუხაროდ მგონი ეს მოლოდინებიც აქვს და აი ესე დარჩება ეს ყველაფერი. ჩვენ დავძლევთ ამ კრიზისებს და დიდი იმედგაცრუება ექნებათ იმ არასახელმწიფოებრივ პოლიტიკურ ძალებს, რომლებსაც არც სახელმწიფო და არც ადამიანი არაფრად არ მიაჩნიათ. ყოველ შემთხვევაში მცდელობა მათი მხრიდან არის საკმაოდ მკვეთრი, თუმცა კადრებში ჩანდა რომ ძალიან ბევრი ადამიანის გამოყვანა როგორც ჩანს მაინც ვერ შეძლეს და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ზუგდიდის პრეცედენტის შემდეგ ალბათ ადამიანები დაფიქრდნენ ძალიან ბევრ ამაზე, ძალიან კარგია. ბატონ შოთა, ძალიან მაინტერესებს რა ხდება თვითონ ორ ჩაკეტილ სივრცეში ამ დროისთვის, როგორც ჩვენთვის და მთელი საზოგადოებისთვის ცნობილია, არის იცავს პოლიცია და ჯარი. ძალიან ისეთი ძლიერი ქარია და თქვენი შეკითხვა დაიკარგა, იქნებ გამიმეოროთ. გაგიმეორეთ და მოკლედ დაგისვავთ შეკითხვას. რა ხდება, როგორ ხდება მონიტორინგი? მე როგორც ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანი დაჯარიმდა კიდეც რეგულაციების დარღვევისთვის. მონიტორინგთან დაკავშირებით გეტყვით, რომ დღესაც შუალედური გარკვეული მონაცემები მაქვს. 600-მდე ადამიანი შემოწმდა ბოლნისში და 2500-მდე პირველი საათისთვის დაახლოებით მარნეულში და საბედნიეროდ არც ტემპერატურული რამე ისეთი ნიშნები და სხვა კლინიკა არ ყოფილა და გადმოყვანა ღია ჰოსპიტალში, საველე ჰოსპიტალში არ ყოფილა საჭირო. ვიზეც ველოდით დღის პირველ ნახევარში საველე ჰოსპიტალიდან დასკვნებს 7 პიროვნებაზე, აქაც საბედნიეროდ უარყოფითი დასკვნებია და არ დადასტურდა დაავადების გავრცელება. ძალიან დიდი მადლობა ბატონ შოთა, ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით და სისტემატიურად გვექნება თქვენთან კონტაქტი. უნდა ითქვას, რომ თვითონ ამ ჩაკეტილ სივრცეებში, სადაც არის საკარანტინო ზონები, რამდენიმე ადამიანი დააჯარიმეს, სხვათა შორის და ჩვენ გვეყოლება 4 საათზე აუცილებლად დარჩით ჩვენთან ერთად. გვეყოლება შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, რომლებიც ამ ჯარიმების გადავადებასთან დაკავშირებით ისაუბრებს, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი თავისუფლდებიან ფინანსური სანქციებისგან. ამიტომ დარჩით სახლში და დაიცავით ის რეგულაციები, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისა და საქართველოს ხელისუფლების მიერ არის დამტკიცებული. ბატონ ლევანთან გადავალ, ისევ ძალიან საინტერესო თემასთან დაკავშირებით გავჩერდით ჩვენ. ჩვენი საუბარი იქნებ გავაგრძელოთ უკვე ყველაზე მთავარი, იმიტომ მცირე დრო გვაქვს, აუცილებლად კიდევ გვექნება შესაძლებლობა ლართან დაკავშირებით. ადამიანები ქმნიან პანიკას, იყიდეს ძალიან ბევრი დოლარი შეინახეს, არ ვიცი ეს პრევენციული ღონისძიება მათი თვითნებური რამ
განაპირობა, გასაგებია მათიც, მაგრამ რა ხდება სავალუტო კურსთან დაკავშირებით, ბატონ ლევან, როდის დასტაბილურდება სიტუაცია მიუხედავად იმისა, რომ ეროვნული ბანკი აქტიური ჩარევით არის ეხლა დაკავებული და ინტერვენციებს ახორციელებს. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე და როგორია მოლოდინები და პროგნოზები? მე მგონი ბევრი ეკონომიური და ფინანსური ცოდნა და განათლება და დასკვნები და ანალიზი ამას არ ჭირდება, ჩვენ კორონავირუსთან გვაქვს საქმე და ეს არის გამსაზღვრელი და განმაპირობებელი დღეს ლართან დაკავშირებული ტრენდებისა. მოლოდინები. იცით რა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის მოლოდინების სწორად მართვა. და როცა ჩვენ საუბრობთ გამოსავალზე, ამ შემთხვევაში ვადებზე ვერ ვისაუბრებთ, უფრო უნდა ვისაუბროთ იმაზე, რა გვაქვს გასაკეთებელი და რა მიმართულებით მუშაობს დღეს ხელისუფლება. აი ძალიან მარტივად გასაგებად, ლელა, რომ ვისაუბროთ, რა განაპირობებდა ლარის და რა განაპირობებს ზოგადად ლარის სტაბილურობას, ეს არის ის სავალუტო შემოდინებები, რომელიც დღეს კრიტიკულად შემცირებული გვაქვს. ეს არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, ეს არის თემები დაკავშირებული ჩვენი თანამოქალაქეების, ემიგრანტების მიერ გადმურიცხულ ასე თანხებთან და ტურისტული შემოსავლები. აი ეს სამი მიმართულება დღეს გვაქვს ჩვენ პრობლემური. რამ შეიძლება დააკომპენსიროს და რით შეიძლება, მოდით ასე ვთქვათ, ჩანაცვლდეს ეს ასე ვთქვათ დაზარალებული, დაზიანებული კომპონენტი. მთავრობას აქვს ძალიან აქტიური კომუნიკაცია დღეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის საერთაშორისო სავალუტო ფონდი. ანუ დღეს ხელისუფლება ცდილობს გარკვეულ ასე ვთქვათ პოზიტიურ სიგნალები უკვე გვაქვს ამასთან მიმართებაში, რომ აი ეს სავალუტო შემოდინებები ჩაანაცვლოს სხვა სავალუტო შემოდინებების წყაროებით. პირველ რიგში ეს არის საერთაშორისო სავალუტო ფონდი, რომელიც ლარის სტაბილურობის მიზნით გარკვეულ დონაციას, ფულადი ასე ვთქვათ ნაკადების შემოდინებას უზრუნველყოფს და შემდეგ უკვე სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები. ანუ დღეს გამოწვევა არის ვიშოვოთ ფინანსური რესურსი, სავალუტო რესურსი, რომელიც გამოიყოფა ერთის მხრივ ლარის სტაბილურობის უზრუნველყოფად, ყოველ შემთხვევაში სტაბილურობის დასაცავად და მეორეს მხრივ ეკონომიკის სხვადასხვა მიმართულებით გარკვეული ამძრავი ღონისძიებების უზრუნველყოფად. ამ მიმართულებებით არის უკვე დაწყებული მუშაობა, გარკვეული პოზიტიური სიგნალები უკვე გვაქვს. შესაბამისი სამინისტროები და უწყებები, როგორც ეროვნული ბანკის, ისე ფინანსის სამინისტროს სახით, ბუნებრივია ამ მიმართულებებით გააკეთებენ შესაბამის ინფორმირებას საზოგადოების და საბოლოო ჯამში ყველაფერი დამოკიდებული იქნება აი ამ პროცესზე. ჩვენ სამწუხაროდ შიდა რესურსების დღეს არსებული გამოწვევების გათვალისწინებით, როგორც პირდაპირი ფულადი გზავნილების, ისე ტურიზმის, ისე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ჩამანაცვლებელი სხვა ფაქტორები დღესდღეობით არ აქვს. და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რას გააკეთებს მთავრობის ეკონომიკური გუნდი ეროვნულ ბანკთან ერთად. ეროვნულ ბანკმა დაანონსა, რომ წინა კვირაში განხორციელებული პირდაპირ ასე ვთქვათ სავალუტო ინტერვენციები, რომელიც აღიაროთ არაეფექტური აღმოჩნდა, შეიცვლება, ამაზე საუბრობენ უკვე ექსპერტები, აი მაგალითად მერაბ კაკულიამ ეროვნული ბანკის ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმაც დაანონსა და პრაქტიკულად გაიმეორა იგივე, რაც ეროვნული ბანკი ამბობს, რომ ინტერვენციების შინაარსი და კონცეფტი აბსოლუტურად უნდა შეიცვალოს. ეროვნული ბანკი პრაქტიკულად ყოველ დღე უნდა იყოს თანამონაწილე მოვლენების და მათ შორის აქედან გამომდინარე ლარის კურსის ჩამოყალიბებაში აქტიური მონაწილეობა. ჩვენი ქცევა როგორი უნდა იყოს? მოსახლეობის ქცევა ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში. არა მხოლოდ ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში. ყველაზე დიდი მტერი უნდა ვიცოდეთ, რომ დღეს არის პანიკა. პანიკა სურსათთან მიმართებაში, პანიკა ლართან მიმართებაში, პანიკა მედიკამენტებთან მიმართებაში, როგორც კი ჩვენ ავყვებით პანიკას, როგორც კი
პანიკური ქცევა ყალიბდება სხვადასხვა ბაზარზე, იზრდება შესაბამისად ხმარება, იზრდება ვიღებ ფასი. სუჩედე. აი ყოველთვის ასეა ხოლმე. როცა პანიკური შიშია და პანიკური ქცევა სავალუტო ბაზარზე ლარს ცუდად აქვს საქმე, როცა პანიკური ქცევა მედიკამენტებთან მიმართებაში, მედიკამენტების მედიკამენტების დეფიციტი ფასი ხდება, იზრდება, ასევია პროდუქტების ბაზარზე. ჩვენ უნდა ვიყოთ მშვიდად, მაგრამ ამ სიმშვიდეში ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენ ასე ვთქვათ პარალელურ რეჟიმში უნდა წავყვეთ იმას, რასაც ხელისუფლება გვეუბნება. დღეს ჩვენ გვჭირდება საგანგებო ქცევა. ჩვენ უნდა დაუჯეროთ იმ ადამიანებს, ვინც მართავს და ვაღიაროთ ჯერჯერობით კარგად მართავს ამ პროცესს ერთ-ერთი საუკეთესო. ჩვენ უნდა ვიყოთ თანამონაწილენი ამ პოლიტიკის. პოლიტიკა ჩვენ და საზოგადოებამ და ხელისუფლებამ უნდა შევქმნათ ერთად. და შესაბამისად შედეგიც გვექნება პოზიტიური უკვე ერთად ხელისუფლებას და საზოგადოებას. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან წარმატებებს გისურვებთ. და ვიყოთ ჩვენც ფრთხილად ყველაფერთან მიმართებაში, მართან მიმართებაში, მედიკამენტებთან მიმართებაში, სურსათთან მიმართებაში. ძალიან დიდი მადლობა ლევან კალანდაძე იყო ჩვენთან, ჩვენი სტუმარი.